დღის მთავარი გამოშვება. პოლიტიკური გზავნილები და ფინანსური მხარდაჭერა ბრიუსელისგან რა შედეგებით დასრულდა საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს ხდომა. მანდატური სამსახურში მასშტაბური ცვლილებები იგეგმება, რა შენიშვნები აქვთ უფლებადამცველებს სამუშაო ჯგუფის მიერ მომზადებული კანონპროექტის მიმართ. ამერიკის შეერთებული შტატების შავსიაში მოხვედრილი პირები ვაშინგტონში, რა მისიით ჩავიდნენ რუსეთის სპეცსამსახურების ხელმძღვანელები ამერიკის დედაქალაქში. დავით აღმაშენებლის ხელნაწერი მემკვიდრეობა, უნიკალური ექსპოზიცია გელათის სამონასტრო კომპლექსში. საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ მოამბის მთავარ გამოშვებას, სტუდიაში თამთა სანიკიძე და რატი ხვისტანი უმუშაობთ. საღამო მშვიდობისა. პრემიერის ხელმძღვანელობით ქართული დელეგაცია ბრიუსელიდან ახალი გადაწყვეტილებით და პოლიტიკური გზავნილებით ბრუნდება. ევროკავშირმა შესაძლოა ქართული საწარმოების ინდივიდუალური აკრედიტაცია დაიწყოს. ეს ნიშნავს, რომ შესაბამისი სტანდარტების დაკმაყოფილების შემთხვევაში ქართულ მეწარმეებს საკუთარი პროდუქციის ევროპულ ბაზრებზე გადანის უფლება ექნებათ. ამ საკითხზე დიალოგის დაწყება ევროკომისიაში გადაწყდა, სადაც დღეს პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი ვაჭრობის საკითხებში ევროკომისარს შეხვდა. მანამდე კი ქართული დელეგაცია საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს ხდომას დაესწრო, რის შემდეგაც პრემიერმა კვირიკაშვილმა ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელთან ერთად მედიისთვის პრესკონფერენცია მოაწყო. ჩართვა ბრიუსელიდან გურამ როგავა გვეტყვის, რა შედეგებით და განცხადებებით დასრულდა ვიზიტი. ევროკავშირის საქართველოს ასოცირების საბჭოს რიგით მეოთხე შეხვედრა ბრიუსელში კონკრეტული შედეგით დასრულდა. განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაზე. ამასთან დაკავშირებით ჩვენ შეხვედრების დასრულების შემდეგ ვესაუბრეთ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს დიმიტრი კუნსიშვილი აცხადებს, რომ 2018 წლის განმავლობაში ევროკავშირი საქართველოს 98 მილიონიან დახმარებას გაუწევს, რომელიც მოხმარდება საქართველოში ბიზნესის განვითარებას და ასევე სხვადასხვა პროექტების განხორციელებას. მნიშვნელოვანი სიახლეებით ქართულ მეწარმეებს, იმ ქართულ ქარხნებს, რომლებსაც სურთ, რომ საკუთარი პროდუქცია გაიტანონ ევროპის ბაზარზე და როგორც დღეს აღინიშნა, ამ კუთხით შეთანხმება უკვე მიღწეულია, დაიწყება დისკუსია იმასთან დაკავშირებით, რომ ვიდრე საქართველო სრულად დააკმაყოფილებს ევროკავშირის მოთხოვნებს სურსათის უვნებლობასთან დაკავშირებით, ცალკეულ ქარხნებს შეუძლიათ ინდივიდუალურად მიიღონ აკრედიტაცია. კონკრეტულ საწარმოებს იმ შემთხვევაში თუ მათი სტანდარტები გაცილებით უფრო წინ არის წასული, ვიდრე მთლიანად ქვეყნის სტანდარტი და ქვეყნის ასოცირება, ექნებათ შესაძლებლობა განაცხადი გააკეთონ ევროკავშირში და მიიღონ აკრედიტაცია და შემდგომში უკვე შეიტანონ ევროკავშირში, ასე ვთქვათ, ის პროდუქცია, რომელსაც ისინი აწარმოებენ. ვისაუბრეთ იმ დახმარების პაკეტზე, რომელიც მომზადდა ევროკავშირის მხრიდან საქართველოსთვის, ეს არის 450 მილიონი ევრომდე დახმარება იმისათვის, რომ საქართველოს განახორციელოს ის რეფორმები, რომელიც ჩვენ კიდევ უფრო მეტად დაგვაახლოვებს ევროკავშირთან. ხაზი გაესვა იმას, რომ ევროკავშირი ძალიან პარად უჭერს მხარს საქართველოს სამშვიდობო პოლიტიკას, კერძოდ მის ჩართულობისა და შერიგების პოლიტიკას, რომელიც მიმართული გახლავთ ადამიანებისათვის ჰუმანიტარული მდგომარეობის შემსუბუქებისაკენ. ეს იყო ის ძირითადი საკითხები, რაზეც ყურადღება გაამახვილეს მინისტრებმა როგორც ორმხრივ შეხვედრებზე, ასევე ასოცირების საბჭოს სხდომაზე. რაც შეეხება ერთობლივ ბრიფინგს, რომელიც ფედერიკა მოგერინიმ და გიორგი კვირიკაშვილმა გამართეს, ბრიფინგი გაიმართა 50 წუთის დაგვიანებით, რაც იმას ნიშნავს, რომ თავად საბჭოს შეხვედრა დღევანდელი სხდომა იმაზე 50 წუთით მეტხანს გაგრძელდა, ვიდრე ეს დაგეგმილი იყო. 100,000-ზე მეტი ადამიანი შევიდა შენგენის ზონაში. საქართველოს მთავრობამ გააკეთა ყველაფერი ამისთვის, ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ჩვენ ასევე ვხედავთ ქართულ პროდუქტს ევროპაში. ევროკავშირი გახდა საქართველოსთვის ნომერ პირველი პარტნიორი სავაჭრო სფეროში. ჩვენ გვაქვს ამბიციური დღის წესრიგი მომავალი წლისთვის საქართველოსთან. საქართველო არის მართლაც ფასდაუდებელი და ერთგული პარტნიორი ევროკავშირისთვის. საქართველო ახორციელებს ეტაპობრივ ინტეგრაციას ევროკავშირის შიდა ბაზარზე. ჩვენ ვდგამთ კონკრეტულ
კონკრეტულ ნაბიჯებს ევროპის საგანმანათლებლო და კულტურულ სივრცეში ინტეგრაციის მისაღწევად. საქართველო აფასებს ევროკავშირის აქტიურ მხარდაჭერას, რომელიც გამოიხატება სადამკვირვებლო მისიის საქმიანობის გაგრძელებაში, ასევე ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებში შუამავლის როლსა და არაღიარების და ჩართულობის პოლიტიკის მეშვეობით გაწეულ მხარდაჭერაში. წვლილი შეაქვს ადგილზე სტაბილურობის შენარჩუნებაში. თავის მხრივ საქართველო არის ევროკავშირის სტრატეგიული პარტნიორი და ერთგული მოკავშირე უსაფრთხოების სფეროში. რაც შეეხება უსაფრთხოების საკითხებს, ამ თემასთან დაკავშირებით ფედერიკა მოგერინიმ აღნიშნა ხაზგასმით, რომ აუცილებელია კონფლიქტის მოგვარებისთვის შენარჩუნდეს ის საერთაშორისო ფორმატები, სადაც მშვიდობიანი ფორმით შეეცდებიან მხარეები კონფლიქტების მოგვარებას. როგორც უკვე ნახეთ და არაერთხელ აღინიშნა, როგორც კომენტარებში, ასევე ზოგადად ორმხრივ შეხვედრებზე, დღევანდელი შეხვედრების ძირითადი და მთავარი გზავნილი არის სწორედ საქართველოსთან ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება და საქართველოში ბიზნესის განვითარება. ის იყო გურამ როგავა და ჩართვა ბრიუსელიდან. პარლამენტის თავმჯდომარე კი ვაშინგტონს სტუმრობს. ირაკლი კობახიძის სამუშაო ვიზიტი მარშალის ფონდის წამყვან ექსპერტებთან საუბრით დაიწყო. დაგეგმილია შეხვედრა ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის IRS პრეზიდენტთანაც. ვიზიტის ფარგლებში საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს სპიკერს კონგრესსა და სენატში 30-მდე შეხვედრა აქვს დაგეგმილი. განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა სტრატეგიულ პარტნიორებს შორის თანამშრომლობის საკითხებია. მოამბე ვაშინგტონიდან სალომე ქოქიაშვილი განაგზობს ახლა საუბარს. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სამუშაო ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიწყო მარშალის ფონდის წამყვან ექსპერტებთან შეხვედრით. ეს შეხვედრა ამ წუთებშიც მიმდინარეობს სწორედ ამ შენობაში, რომელთანაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. რაც შეეხება თავად განსახილველი საკითხების ჩამონათვალს, როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ ამ შეხვედრის დაწყებამდე ჩვენთან საუბრისას განმარტა, საუბარი ბუნებრივია შეეხება ორ ქვეყანას შორის არსებულ მეგობრულ და პარტნიორულ მჭიდრო ურთიერთობებს, თანამშრომლობებს, ამ თანამშრომლობის კიდევ უფრო მეტად გაღრმავებას. გარდა ამისა, ირაკლი კობახიძე ექსპერტებთან შეხვედრისას აპირებს საუბრობს იმ რეფორმებზე, რომლებიც ტარდება ბოლო პერიოდში საქართველოში მისი დემოკრატიის განმტკიცების თვალსაზრისით. რაც შეეხება თავად სამუშაო ვიზიტს, შეიძლება ითქვას, რომ სამუშაო ვიზიტი არის საკმაოდ ხანგრძლივი და მისი დღის წესრიგიც ძალიან დატვირთული არის. დაგეგმილი არის შეხვედრები სენატსა და კონგრესში, გარდა ამისა, IRA-სა და NDI-ის ოფისების ხელმძღვანელებთან და გამოსვლების სხვადასხვა ინსტიტუტებსა თუ ექსპერტთა წრეების წინაშე. რაც შეეხება თავად სამუშაო ვიზიტის მთავარ ხაზს, ბუნებრივი არის ყველა შეხვედრაზე აქცენტი გაკეთდება სწორედ იმ პარტნიორულ ურთიერთობებზე, რომელიც არსებობს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის და განსაკუთრებული აქცენტი ბუნებრივია გაკეთდება იმ დახმარებაზე, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები უწევს საქართველოს ნატოში ინტეგრაციის გზაზე. იქნება საუბარი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ ორხრივ თანამშრომლობაზე, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობაზე ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის, ასევე რა თქმა უნდა, ჩვენს კოლეგებს და მეგობრებს გავაცნოთ საქართველოში მიმდინარე პროცესებს, ჩვენს ეკონომიკურ რეფორმებს, დემოკრატიულ რეფორმებს, გვექნება საუბარი ყველა ასპექტზე ჩვენი თანამშრომლობის, მათ შორის საქართველოს საგარეო პოლიტიკურ მისწრაფებებზე, რომელიც არის დაკავშირებული, როგორც მოგეხსენებათ, ნატოში და ევროკავშირში გაწევრიანებასთან. დღეს წესრიგში კიდევ რამოდენიმე შეხვედრა არის, მათ შორის დღევანდელი სამუშაო დღე დასრულდება IRA-ის ხელმძღვანელთან შეხვედრით. თავად ამ სამუშაო ვიზიტის ფარგლებში კი სულ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს 30-მდე შეხვედრა აქვს ჩანიშნული. სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა ვაშინგტონიდან. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ შედგენილ ახალ შავ სიაში მოხვედრილი პირები ვაშინგტონში არიან. საუბარია რუსეთის სპეცსამსახურების ხელმძღვანელებზე. 2016 წელს ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში რუსეთის სავარაუდო ჩარევა ვაშინგტონსა და მოსკოვს შორის დღემდე უთანხმოების ერთ-ერთ მთავარ თემად რჩება. რუსეთის მიმართ დონალდ ტრამპის ნაკლებად აგრესიული რიტორიკის პარალელურად ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის მიერ დაწესებული სანქციები რუსულ ეკონომიკას სერიოზულ ზარალს აყენებს. შეზღუდვები კი შესაძლოა კიდევ უფრო გაფართოვდეს. დაძაბული ურთიერთობების ფონზე ორ ქვეყანას შორის დიალოგი სხვა პრობლემატურ საკითხებზეც მიმდინარეობს, რაც ხშირად კულუარებში რჩება. გივი ბარამიძე არკვევდა რა მისიით ესტუმრნენ რუსი მაღალჩინოსნები ვაშინგტონს. მოსკოვზე უკვე დაწესებული სანქციები ორი ქვეყნის მაღალჩინოსნებს შეხვედრებში ხელს არ უშლის. ამის დასტურია შეერთებულ შტატებში რუსეთის საგარეო დაზვერვის ხელმძღვანელი სერგეი ნარიშკინის სტუმრობა, რომელიც შეერთებული შტატების სანქციების სიაშია. შეხვედრა ამერიკის ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს ხელმძღვანელთან გაიმართა. საუბრის თემა კი ტერორიზმთან ბრძოლა იყო. ვიზიტის სპეციფიკურობიდან გამომდინარე შეერთებულმა შტატებმა სანქციების მოქმედებაც კი შეაჩერა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შესაძლოა გამონაკლისი დაუშვათ
ხმოვანშვა სანქციების ქვეშ მყოფ ადამიანებზე თუ საქმე უსაფრთხოების სფეროში ეროვნულ ინტერესებს ეხება. არ არსებობს არავითარი საიდუმლო. მიუხედავად რუსეთის ხელისუფლებასთან ბევრი უთანხმოებისა, არსებობს სფეროები, სადაც ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ. ნარიშკინთან ერთად შეერთებულ შტატებში იმყოფებოდნენ რუსეთის ფედერალური უსაფრთხოების სამსახურის უფროსი ალექსანდრ ბორტნიკოვი და ასევე სანქციების სიაში მოხვედრილი გენშტაბის მთავარი სამმართველოს ხელმძღვანელი იგორ კორობოვი. ყველაზე რთულ დროს სპეცსამსახურებს შორის კონტაქტები გრძელდება. პოლიტიკა, საქმე კი საქმე. არის პოლიტიკური ლოზუნგები და არის რეალური საქმე. თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. იყო თუ არა შეერთებული შტატებისა და რუსეთის სპეცსამსახურების ხელმძღვანელების შეხვედრის ერთადერთი მიზანი ტერორიზმთან ბრძოლა რთული სათქმელია. რუსი მაღალჩინოსნების ვიზიტს ორი მნიშვნელოვანი ფაქტი დაემთხვა. შეერთებული შტატების ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს ხელმძღვანელმა 29 იანვარს თქვა, რომ 2018 წელს კონგრესის შუალედურ არჩევნებში ჩარევას რუსეთი კვლავ შეეცდება. ყველა საფუძველი მაქვს ვიფიქრო, რომ ისინი კვლავ შეეცდებიან ამის გაკეთებას, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას შეძლებს. ჩვენ ძლიერად ვუპასუხებთ და მათი გავლენა დიდი არ იქნება. რა სახის იქნება შეერთებული შტატების მხრიდან რუსეთის წინააღმდეგ ძლიერი უკუქმედება ჯერჯერობით უცნობია. თუმცა რუსეთის სპეცსამსახურების ხელმძღვანელების ვიზიტს შეერთებული შტატების სახაზინო დეპარტამენტის მიერ ეგრეთ წოდებული შავი სიის გამოქვეყნებაც დაემთხვა. ეგრეთ წოდებული კრემლის ანგარიში 114 რუსი პოლიტიკოსი და 96 ბიზნესმენია. ეგრეთ წოდებული შავი სია სანქციებს ჯერჯერობით არ გულისხმობს, მაგრამ შეზღუდვების დაწესების შესაძლებლობა სულ უფრო რეალური ხდება. რუსეთი ჩართულია ბატონი პუტინის სვლას არ ანელებს. არის რეალური შეშფოთება თუ რას იზამს 2018 წლის არჩევნებზე. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი არ დგამს ნაბიჯებს ქვეყნის დასაცავად. არ იყენებს კონგრესისგან მხარდაჭერილ საშუალებებს და ეს საფრთხეს უქმნის ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებს. შეერთებული შტატების ახალი შავი სია სწორედ არჩევნებში რუსეთის ჩარევას უკავშირდება. შეერთებული შტატების სახაზინო დეპარტამენტის ეგრეთ წოდებულმა კრემლის ნუსხამ რუსეთზე უარყოფითი შედეგი უკვე მოიტანა. ნუსხის გამოქვეყნებიდან ერთ დღეში სიაში მოხვედრილმა რუსმა მილიარდერებმა $1 მილიარდ მეტი დაკარგეს. ახალი სანქციების დაწესების შემთხვევაში რუსეთის ეკონომიკის მოსალოდნელი ზარალი სავარაუდოდ რუსეთის სპეცსამსახურების შეშფოთებას უკვე იწვევს. საქალაქო სასამართლომ რეზონანსულ საქმეზე ხელშესაძლოა გადაწყვეტილება გამოაცხადოს რატიხვისთანი დღის ახალი ამბებით. მოხდება თუ არა მუსტაფა ემრე ჩაბუქის თურქეთში ექსტრადირება სავარაუდოდ ხვალ გახდება ცნობილი. პროკურატურამ სასამართლოს საექსტრადიციო სამუშაოების დაწყების თხოვნით უკვე მიმართა. იმ შემთხვევაში თუ პირველი ინსტანციის სასამართლო ხვალინდელ სხდომაზე პროკურატურის შუამდგომლობას დააკმაყოფილებს, ტერორიზმში ბრალდებული პედაგოგის ადვოკატები გადაწყვეტილებას უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრებენ. პარალელურად კი დაცვის მხარე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასთან ერთად ადამიანის უბლება და ევროპულ სასამართლოს მიმართავს. ნებირელის კოლეჯის ყოფილი მენეჯერი თურქული მხარის მოთხოვნით საქართველოში გასული წლის მაისში დააკავეს. მეზობელი სახელმწიფო ჩაბუქს ფეთჰულაჰ გიულენის ორგანიზაციასთან კავშირს ედავება, რომელიც თურქეთში ტერორისტულ დაჯგუფებადაა მიჩნეული. დაკავების შემდეგ ჩაბუქი და მისი ოჯახი საქართველოში ლტოლვილის სტატუსით ხოვდნენ, რადგან ჯერ ლტოლვილთა სამინისტროსგან, შემდეგ კი სასამართლოსგან უარი მიიღეს. მისი დაკავება საქართველოსა და თურქეთის რესპუბლიკას შორის მოქმედი ექსტრადიციის შესახებ ევროპული კონვენციისა და საქართველოსა და თურქეთის რესპუბლიკას შორის სამოქალაქო სავაჭრო და სისხლის სამართლის საქმეებზე სამართლებრივი ურთიერთდახმარების შესახებ ხელშეკრულების მოთხოვნათა შესაბამისად მოხდა. ხსენებული საერთაშორისო ხელშეკრულებების დებულებების თანახმად მონაწილე სახელმწიფოები იღებენ ვალდებულებას განიხილონ სისხლის სამართალწარმოებას დაქვემდებარებული ძებნილ პირთა ექსტრადიციის საკითხები და შემაფერხებელი გარემოებების არარსებობის შემთხვევაში ერთმანეთს გადასცენ ისინი. ვაპირებთ მივმართოთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს. ამ საკითხს ევროპული სასამართლო იხილავს 48 საათის განმავლობაში და ფაქტობრივად გადაწყვეტს ევროპული სასამართლო რამდენად დაექვემდებარება შეჩერებას და ჩვენ ძალზე დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს შეჩერება მოხდება. მე როგორც სახალხო დამცველმა მივმართე თბილისის საქალაქო სასამართლოს სასამართლო მეგობრის მოსაზრებით, სადაც ჩვენ განხილული გვაქვს ის გარემოებები და არგუმენტები, თუ რატომ არ უნდა დაკმაყოფილდეს ექსტრადიციის მოთხოვნა და მიგვაჩნია, რომ ექსტრადირება ეწინააღმდეგება საერთაშორისო სამართლისა და ეროვნული კანონმდებლობით აღიარებულ პრინციპებს. ჩვენი ყურადღების მთავარი ინტერესი არის, რომ ადამიანის უფლებები იყოს განუხრელად დაცული. დაველოდოთ უკვე სასამართლოს და შემდეგ ჩვენ ბუნებრივია შეგვიძლია შევაფასოთ.
კობა დავითაშვილის გატაცების საქმის ზურა ბადეიშვილის ბრალდების ეპიზოდზე სასამართლო პროკურატურის ერთ-ერთი მთავარი მოწმე დააკითხა. სპეცრაზმის ყოფილმა თანამშრომელმა დაადასტურა, რომ დავითაშვილი 2007 წლის 7 ნოემბერს ეგრეთ წოდებული ელიავას ბაზრობის ტერიტორიიდან გაიტაცეს. დაცვის მხარე აცხადებს, რომ მოწმის ჩვენებას ბრალდების ეპიზოდთან კავშირი არ აქვს, რადგან ადეიშვილის საერთოდ არ ყოფილა ნახსენები. პროკურატურის განცხადებით კი ის, რომ დავითაშვილისთვის უკანონოდ თავისუფლების აღკვეთის ბრძანება ზურაბადეიშვილმა გასცა, სხვა მოწმეების ჩვენებებში ნათლად დასტურდება. კიევის სააპელაციო სასამართლო მიგრაციის სამსახურის წინააღმდეგ მიხეილ სააკაშვილის საჩივარი არ დააკმაყოფილა. საქართველოს ექს-პრეზიდენტი ასაჩივრებდა პირველი ინსტანციის სასამართლოს დადგენილებას უარის შესახებ მისთვის დამატებითი დაცვის საჭიროების მქონე პირის სტატუსის მინიჭებაზე. ოდესის ყოფილი გუბერნატორის ადვოკატების თქმით, ეს გადაწყვეტილება პოლიტიკურია და უკრაინის მთავრობას აძლევს საფუძველს სააკაშვილის საქართველოში ექსტრადიცია განახორციელოს. იუსტიციის მინისტრმა აღიამ მმართველობის პარტნიორობის ლიდერთა ფორუმში მიიღო მონაწილეობა. ღონისძიებას თეატ ზულუკიანი ორგანიზაციის აღმასრულებელი კომიტეტის თავმჯდომარის რანგში დაესწრო. ზულუკიანმა სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებს მიაწოდა ინფორმაცია, თუ როგორ ხდება საქართველოში ღია მმართველობის პარტნიორობის მხარდაჭერა. იუსტიციის მინისტრმა აღნიშნა, რომ დაგეგმილია მთელი რიგი ცვლილებები, რომლებიც ღია მმართველობის პროცესში მოქალაქეების ჩართვის შესაძლებლობას მნიშვნელოვნად გაზრდის. ღია მმართველობის პარტნიორობის თავმჯდომარეობა საქართველომ წელს საფრანგეთისგან გადმოიბარა. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც საქართველო მაღალი დონის საერთაშორისო ფორუმს ხელმძღვანელობს, რომელიც მსოფლიოს 75 სახელმწიფოს აერთიანებს. უბედური შემთხვევების შესამცირებლად შრომის უსაფრთხოების კანონი მზადდება, თუმცა მთავრობის მიერ ჯერ კიდევ ზაფხულში ინიცირებული კანონპროექტის განხილვა პარლამენტში კიდევ ერთხელ გადაიდო. მიზეზი დოკუმენტის გარშემო აზრთა სხვადასხვაობა. ეკონომიკისა და ჯანდაცვის სამინისტროს პოზიციების შესაჯარებლად ერთკვირიანი ვადა აქვთ. პროექტის მიხედვით დამსაქმებელ კომპანიებს შრომითი პირობების გასაუმჯობესებლად და დასაქმებულთა სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დასაცავად მთელი რიგი ვალდებულებები დაეკისრებათ. დარღვევების შემთხვევაში იზრდება სანქციების რაოდენობა. მაღალი რისკის შემცველი საწარმოების გეგმიური შემოწმება კი სპეციალური ნებართობის გარეშეც იქნება შესაძლებელი. თუმცა მესამე სექტორის ნაწილისთვის პროექტის სამუშაო ვერსიით დადგენილი ნორმები არასაკმარისად ეფექტურია. ჩამოვედით ძირ და მივეყუდეთ იმ კედელს, კლდეს, საიდანაც თურმე იგეგმებოდა მორიგი აფეთქება, რაზეც ჩვენ არ ვიყავით გამთხილებული. თავის ქალისა და ხერხემლის დაზიანება, 6 ნეკნის და ხელის მოტეხილობა, ფეხების დაბეჟილობა. ეს ტრამვები დათო მელქაძემ 22 იანვარს ხარაგაულში გვირაბის მშენებლობაზე აფეთქების შედეგად მიიღო. ამბობს, რომ ტრამვის შემდეგ ჯანმრთელობის მდგომარეობა იმდენად გაუარესდა, რომ მუშაობას ვეღარ შეძლებს. დაზარალებული იხსენებს, რომ შრომის მძიმე პირობები აფეთქებამდე არაერთხელ გააპროტესტეს, თუმცა უშედეგოდ. გვირაბში რომ უსაფრთხოება გაკეტებულიყო, სადენები ჩამოკიდებულიყო თავის ადგილზე, მაგრამ მიწაში და წყალში ეყარა. ყოველთვის იყო იქ საშიშროება ადამიანის სიკვდილისა, ხალბატონო. ხო, და ამას ყურადღებას არ აქცევდნენ. მძიმე მავნე და საფრთხის შემცველ სამუშაო ადგილებზე უბედური შემთხვევების მძიმე სტატისტიკის შესამცირებლად მთავრობამ ახალი კანონპროექტი პარლამენტში ივნისში შეიტანა, რომელიც პლენარულ სხდომაზე პირველი მოსმენით მიიღეს. კანონპროექტის მიხედვით უნდა გაიზარდოს შრომის ინსპექტორის მოვალეობები და გაიზარდოს ჯარიმების ოდენობაც. მინიმალური სანქცია 50 ლარი, ჯარიმის ზედაზღვარი კი 5000 ლარი ან საქმიანობის უფლების შეჩერება იქნება. აქამდე არსებული რეგულაციით შრომის ინსპექტორს გაუფრთხილებლად ობიექტზე მისვლა არ შეეძლო. კანონპროექტის მიღების შემთხვევაში კი მას უფლება მიეცემა ნებისმიერი ობიექტის გეგმიური შემოწმება გაუფრთხილებლად აწარმოოს, მაგრამ დამატებითი, ანუ არაგეგმიური ვიზიტის შემთხვევაში მას სასამართლოს ნებართვა დასჭირდება. გაერთიანებულ პროფკავშირებში პარლამენტში შეტანილ კანონპროექტს აკრიტიკებენ. მცირეა სანქციები და ვფიქრობ, ესეთი მცირე სანქციების პირობებში ვერ იქნება უზრუნველყოფილი თუნდაც ამ სუსტი კანონის აღსრულება. შრომის უსაფრთხოების კანონპროექტზე მსჯელობა პარლამენტში დღეს ჩაინიშნა, თუმცა საკითხის განხილვა კიდევ ერთხელ გადაიდო. დეპუტატების განმარტებით კანონპროექტის ავტორებმა სანქციების წესების და ოდენობების დაზუსტებისთვის დამატებით 1 კვირა მოითხოვეს. ეს საკითხი უნდა არეგულირდეს პრევენციულ მექანიზმებს. ჩვენ უნდა შექმნას სტანდარტები შრომით უსაფრთხოების, რის მიხედვითაც კომპანიებმა უნდა იმუშაოს. ჩვენ ყველაფერი ქონდა გაკეთებული იმისთვის, სამინისტროებთან შეთანხმებული, ასევე იურიდიულად გამართული იმისთვის, რომ მეორე მოსმენით დღეს ეს კანონი მიგვეღო. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ არსებულ კანონში კი არ ვიღოთ ცვლილებებს, არამედ აბსოლუტურად ახალ სისტემას ვქმნით,
ამიტომაც არის ზუსტად რომ ძალიან ფრთხილად, ძალიან ბევრი დისკუსიის და ასე ვთქვათ შედეგებზე ორიენტირებული კანონმდებლობა იყოს მიღებული. კანონპროექტის მიხედვით ვალდებულებები ამოქმედდება დამსაქმებლებისთვისაც. მაგალითად, დამსაქმებელი ვალდებული იქნება ობიექტზე დანიშნოს შრომის უსაფრთხოების სპეციალისტი. ასევე დაიცვა შრომის უსაფრთხოების სფეროში საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული წესები. იზრუნოს, რომ საფრთხის არსებობის პირობებში დასაქმებული პირების უსაფრთხოებასა და ჯანმრთელობას ზიანი არ მიადგეს. კანონპროექტის ავტორებისა და დეპუტატების მიმართ რეკომენდაციები აქვს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატს. ირაკლი ლექვინაძემ დღეს სპეციალური განცხადება გაავრცელა. სანქციების ოდენობა და კომბინაცია უნდა იყოს პროპორციული და ადეკვატური, რაც ხელს შეუწყობს კანონპროექტის ეფექტურობას. სანქციების ოდენობა დიდ ტვირთს არ უნდა აკისრებდეს ბიზნესს, განსაკუთრებით მცირე ზომის ბიზნეს სუბიექტებს. კანონპროექტზე მსჯელობის პარალელურად დღეს პარლამენტთან აქცია გაიმართა სლოგანით „მუშა, რომელიც ჯერ არ მომკვდარა მე ვარ“. ამ გზავნილით აქციის მონაწილეებმა შრომითი უსაფრთხოების მიმართულებით ქვეყანაში არსებული შრომის კანონის დახვეწა კიდევ ერთხელ მოითხოვეს. პროფკავშირის ინფორმაციით 2017 წელს სამუშაოს შესრულებისას 41 ადამიანი გარდაიცვალა, 65 კი დაშავდა. მანდატური სამსახურში ცვლილებებია მოსალოდნელი. 2010 წელს დანერგილი ინსტიტუტის რეფორმირება არასრულწლოვნებს შორის მომხდარ ბოლო დანაშაულებრივ ფაქტებს უკავშირდება. იზრდება მანდატურის უფლებამოსილება და იგეგმება შეყოვნების მექანიზმის შემოღება, რაც ნიშნავს, რომ რაიმე დარღვევის შემთხვევაში მანდატურს გარკვეული დროით მოსწავლის განცალკეობით ყოფნის უფლება ექნება. მკაცრდება სკოლების შიდა და გარე პერიმეტრების ვიდეო კონტროლი. კანონპროექტი მანდატურებს მოსწავლეთა ზედაპირული დათვალიერების უფლებასაც აძლევს. უწყებად შორისი ჯგუფის მიერ მომზადებულ პროექტს უკვე გაეცნენ უფლებადამცველები. პარლამენტში გადაგზავნამდე არასამთავრობო ორგანიზაციებს დოკუმენტის მიმართ შენიშვნები აქვთ. 1 დეკემბერი ხორავას ქუჩა სისხლიან გარჩევას 2 არასრულწლოვანი სიცოცხლე ემსხვერპლა. 51 საჯარო სკოლაში დაწყებული დაპირისპირება ფატალურად დასრულდა. სწორედ ამ ფაქტის შემდეგ გადაწყვიტა ხელისუფლებამ სკოლებში უსაფრთხოების ნორმების გამკაცრება. საჯარო სკოლების მიმდებარე ტერიტორიას დღეს საპატრულო პოლიცია აკონტროლებს. გარეთ და შიდა პერიმეტრს კი მანდატურები აკვირდებიან. თუმცა იმ შემთხვევაში თუ სპეციალური სამუშაო ჯგუფის მიერ შემუშავებულ კანონპროექტს პარლამენტი დაამტკიცებს, ზომები კიდევ უფრო გამკაცრდება. მაგალითად 47 საჯარო სკოლა დღეს 16 ვიდეო კამერით არის აღჭურვილი. აქედან გარე პერიმეტრს მხოლოდ 1 უყურებს და მისი დაფარვის არეალიც საკმაოდ მცირეა. ამიტომ გაკვეთილების დასრულების შემდეგ სკოლის ეზოში მოსწავლეებს მანდატური ხვდება. ცვლილებების ძალაში შესვლის შემთხვევაში სკოლას ვიდეო კამერების დამატება მოუწევს, რადგანაც შიდა და გარე პერიმეტრის გაკონტროლება მსგავსი კამერებით ყველა სკოლისათვის სავალდებულო გახდება. ეს მანდატური სამსახურის რეფორმით გათვალისწინებული ერთ-ერთი ცვლილებაა, რომელიც ორთვიანი მუშაობის შემდეგ დანაშაულის პრევენციის მიმართულებით მომუშავე ჯგუფმა წარადგინა. ჩვენი მიზანია რომ მანდატურის უფლებამოსილება ისე გავზარდოთ, რომ როდესაც ორი მოზარდი სკოლაში ჩხუბობს და ცივი არახს იყენებს, იქ არსებობდეს ადამიანი მანდატურის სახით, რომელიც ამ მოსწავლეებს ერთმანეთისგან განაცალკევებს მშობლის ან სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების მოსვლამდე. ის უფრო აქტიური გახდება როგორც პრევენციულ ღონისძიებებში, ასევე იდენტიფიკაციის თვალსაზრისით რეფერალი იქნება უფრო დახვეწილი და მკაფიოდ გამოხატული. რეფორმის ფარგლებში მანდატურები თეორიulis გარდა პრაქტიკულ კურსსაც გაივლიან. მანდატური ვერ გახდება პირი, რომელსაც არ შესრულებია 21 წელი და არ აქვს უმაღლესი განათლება. პროფესიულ უნარებთან ერთად იზრდება მანდატურის ფუნქციებიც. კონფლიქტისადმი მიდრეკილი მოზარდების გამოსავლენად მათ მოსწავლის სკოლაში შეყოვნება და მისი ზედაპირული დათვალიერება შეეძლებათ. სამართალდარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში კი მათ ვალდებულება ექნებათ ფაქტი პოლიციაში ატყობინონ. თავად მშობლები და სკოლის მოსწავლეები უსაფრთხოების ზომების გამკაცრებას მიესალმებიან, თუმცა ფიქრობენ, რომ მანდატურების მხრიდან არასრულწლოვანების უფლებები არ უნდა დაირღვეს. მანდატურების ასეთი ყურადღება მისაღები იქნება თუ ეს დათვალიერება შემოიფარგლება მხოლოდ ზედაპირულობით, რადგან უფრო ჩაძიება ჩემი აზრით ასოცირდება ბავშვების უფლებების უფრო დარღვევასთან. თუ კი რაღაცა მოვალეობები გაიზრდება, არ მგონია ამან გააფუჭოს ურთიერთობა ბავშვებთან, იმიტომ რომ ბავშვები ყოველთვის ხვდებიან სწორად მიდგომას, ხვდებიან დამოკიდებულებას და ხვდებიან ურთიერთობის იმ ფორმას, რაც უკვე დაწესებულია. მანდატურის როლის გაძლიერება აუცილებლად მიაჩნიათ მესამე სექტორშიც, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი ფიქრობს, რომ მოსწავლეს უნდა ჰქონდეს ბერკეტი იმ შემთხვევებისათვის, თუ მანდატურის ქმედებას უსამართლოდ მიიჩნევს. უნდა იყოს გათვალისწინებული ის, რომ თუ ბავშვი არ დაეთანხმება იმ მოქმედებას, რაც განახორციელებს მის მიმართ სკოლა თუ მანდატურის სამსახური, მას უნდა ჰქონდეს სრულფასოვანი გასაჩივრების შესაძლებლობა. მანდატური, რომელიც თავისი მოწოდებული შინაარსის მიხედვით უფრო ემსგავსება პოლიციელს,
მე ჩავთვალე, რომ არ შეიძლება სამსახურის დაქვემდებარებაში იყოს ფსიქოლოგიური სერვისი. უწყებათა შორისი ჯგუფი პროექტზე დაინტერესებული ჯგუფების შენიშვნებს ერთი თვის ვადაში ელოდება. ამის შემდეგ კანონპროექტი საბოლოო სახეს მიიღებს და განსახილველად პარლამენტს გადაეგზავნება. მანდატური სამსახურის რეფორმირებაზე საუბარი აქტუალურ თემაში გაგრძელდება. მაკაცინცაძე გვეტყვის ახლა ვინ იქნებიან დღეს მისი გადაცემის სტუმრები. მაკას საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. საჯარო სკოლებში მანდატური სამსახურის რეფორმირება იწყება. კანონპროექტი პარლამენტს უახლოეს დღეებში წარედგინება და შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნათია მეზურიშვილის თქმით, მანდატურის რეფორმირებისთვის მომზადებული კანონპროექტის მიზანი სკოლაში პოლიციის შესვლა არ არის. ის ასევე მანდატური სამსახურის დამოუკიდებლობის მაღალ ხარისხსა და ასევე ლეგიტიმაციას აანონსებს. სწორედ ამ საკითხებზე გსურდა გადაცემაში სტუმრად ყოლოდა ქალბატონი ნათია და მოგვესმინა მისი განმარტება თუ რას გულისხმობს მანდატურთა დამოუკიდებლობის მაღალი ხარისხი და რა კრიტერიუმების მიხედვით მოხდება კადრების შერჩევა, თუმცა მისმა პრესსამსახურმა SMS-ით მაცნობა, რომ სამინისტროდან ჩემს გადაცემაში სტუმრად ვერავის გამოუშვებდა. ამის მიუხედავად ამის აქტუალობის გათვალისწინებით შევეცდები გავარკვიოთ, რას გულისხმობს მანდატური სამსახურის რეფორმირება და ამ პროცესში რამდენად იქნება დაცული სკოლის მოსწავლეთა უფლებები. გადაცემის სტუმრები დღეს იქნებიან განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ლია გიგაური, ასევე სახალხო დამცველის მოადგილე ეკატერინა სხილაძე, სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის განათლების პროგრამის ხელმძღვანელი თამარ მოსიაშვილი, სკოლა ჰამილტონის დირექტორი გია მურღულია და ფსიქოლოგი მაია ცირამოა. ასე რომ დაგველოდეთ მოამბის მთავარი გამოშვების დასრულებისთანავე თქვენ გელით აქტუალური თემა. გმადლობთ მაკაცინცაძემ გაგვაცნო აქტუალური თემის დღევანდელი ანონსი. თბილისში კიდევ ერთი მკვლელობა მოხდა დღის ამ და სხვა ახალი ამბებით რა ტიხვისტანი. თბილისში ლომთათიძის ქუჩაზე ღამით მოხდა მკვლელობასთან დაკავშირებით სამართალდამცველებს ამ დრომდე არავინ დაუკავებიათ. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ დანაშაულის ჩამდენი პირის დასადგენად საგამოძიებო მოქმედებები ინტენსიურად ტარდება. სისხლის სამართლის საქმე განზრახ მკვლელობის მუხლითაა აღწრული. ლომთათიძის ქუჩაზე შუახნის მამაკაცი ცეცხლსასროლი იარაღით მოკლეს. გავრცელებული ინფორმაციით ის ერთ-ერთ ოჯახში სტუმრად იმყოფებოდა. თბილისის განვითარების გენერალურ გეგმაზე მომუშავე კომპანიის წარმომადგენლებმა ოპოზიციის კითხვებს უპასუხეს. ციტი ინსტიტუტის გენერალური დირექტორი საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის ინიციატივით მივიდა. შეხვედრის დასრულების შემდეგ ოპოზიციური ფრაქციის წარმომადგენლებმა აღნიშნეს, რომ წარმოდგენილ გეგმაზე მუშაობა შესაძლებელია. მათ თბილისის მერიას კონსტრუქციული თანამშრომლობისკენ მოუწოდეს. თავად ციტი ინსტიტუტის დირექტორმა განაცხადა, რომ გეგმის დროული მიღება ქალაქის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თბილისის ვიცემერმა დაადასტურა, რომ მატენის ქუჩაზე მიმდინარე მშენებლობა, რომელსაც მოსახლეობა აპროტესტებს, არ შეჩერდება. ირაკლი ხმალაძის განცხადებით, გადაწყვეტილება მოცემული ფაქტობრივი და სამართლებრივი გარემოებების ანალიზის საფუძველზე იქნა მიღებული. ატენის ქუჩის მოსახლეობა უკვე რამდენიმე დღეა საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობას აპროტესტებს. პარალელურად პირები, რომლებსაც მშენებარე კორპუსში ბინები აქვთ შეძენილი, მშენებლობის გაგრძელებას ითხოვენ. ბათუმში სასტუმრო კომპლექსის მშენებლობას აპროტესტებენ. შენობა, რომელზეც 50 მილიონი დოლარი უნდა დაიხარჯოს, ბულვარის სანაპიროზე ველობილიქს ესაზღვრება. ადგილობრივები ამბობენ, რომ მშენებარე სასტუმროს სანაპიროს ფაქტიურად კეტავს. ბათუმის მერიაში აცხადებენ, რომ მშენებლობაზე გაცემული ნებართვის შეჩერების სამართლებრივი მექანიზმი ფაქტობრივად არ არსებობს. საქართველოს მორაგბეთა ნაკრები რაგბი ევროპის გათამაშებისთვის ემზადება. მილტონ ჰეიგის გუნდი წლის პირველ შეხვედრას 10 თებერვალს ქუთაისში აია არენაზე ბელგიის წინააღმდეგ გამართავს. 17 თებერვალს კი ბორჯღალოსნები სტუმრად გერმანიას დაუპირისპირდებიან. ქართველ მორაგბეებს დღეს შევარდენის სანაკრებო ბაზაზე კულტურისა და სპორტის მინისტრი შეხვდა და ახალი სეზონის დაწყების წინ წარმატება უსურვა. საქართველოს ოლიმპიური დელეგაცია პიონგჩანგში მიემგზავრება. ოლიმპიური კომიტეტის შტაბ-ბინაში დღეს ქართველი ოლიმპიელების გაცილების ცერემონია გაიმართა, სადაც სპორტსმენებმა ოლიმპიური ფიცი დადეს. საქართველოს სამხრეთ კორეაში 4 სპორტსმენით იქნება წარმოდგენილი. ზამთრის თამაშები პიონგჩანგში 9 თებერვალს იხსნება. პირდაპირ რეპორტაჟებს ოლიმპიადიდან ტრადიციულად პირველი არხი შემოგთავაზებთ. მონაწილეების რაოდენობა გაუმჯობესდა. საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრებს კი წინ მნიშვნელოვანი ტურნირი ელით. საუკეთესო ძიუდოისტებს შორის მედლებისთვის 12 ქართველი სპორტსმენი იბრძოლებს. 2017 წლის პარიზულ გრან-პრიზე ქართველებმა 1 ვერცხლის და 3 ბრინჯაოს медали მიიღეს. 10 და 11 თებერვალს კი უნდა გაირკვეს, შეძლებენ თუ არა ძიუდოისტები ამ შედეგის გაუმჯობესებას. ტრავმის გამო ნაკრები ამჯერად ავთანდილ ჭრიკიშვილის გარეშე იასპარეზებს. ირაკლი ცირეკიძის მიერ გაწვრთნილმა ნაკრებმა ფიზიკური ვარჯიშებისთვის განკუთვნილი მოსამზადებელი პირველი ეტაპი უკვე დაასრულა. გეგი კიკაბიძის რეპორტაჟი.
საქართველოს ძიუდოისტთა ეროვნული ნაკრები 2018 წლის პირველი მნიშვნელოვანი ტურნირისთვის, პარიზის გრანდსლემისთვის ემზადება. ირაკლი ცირეკიძის განკარგულებაში სხვადასხვა წონით კატეგორიაში 12 სპორტსმენი იქნება. ქართულმა ძიუდოისტებმა პირველი შეკრება, რომელიც ფიზიკურ მომზადებას დაეთმო ბაკურიანში გაიარეს. მეორე მოსამზადებელ ეტაპს კი შოთა ჩოჩიშვილის სახელობის აკადემიაში გადიან. ცნობილია იმ ძიუდოისტების ვინაობაც, რომლებიც პარიზში იჭიდავებენ. დიდ სლემზე 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში გამოვლენ ამირან პაპინაშვილი და ლუხუმ ჭვიმიანი. 66-ში ევროპის ჩემპიონი ვაჟა მარგველაშვილი. 73-ში ოლიმპიური ჩემპიონი ლაშა შავდათუაშვილი. ნუგზარ ტატალაშვილი და ზებედა რეხვიაშვილი იჭიდავებენ 81 კილოგრამ წონით კატეგორიაში. 90 კილოგრამში მედლების მოპოვებას ეცდებიან უშანგი მარგიანი და ბექა ღვინიაშვილი. 100 კილოგრამში ლაშა ტაველური და მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი ვარლამ ლიპარტელიანი, ხოლო მძიმე წონაში ევროპის ჩემპიონი გურამ თუშიშვილი და ლევან მატიაშვილი. გუნდი უკვე დაიწყო მზადება ახალი 2018 წლისათვის, გეგმა ზომიერად მიდის ყველაფერი, საბედნიეროდ ტრამვებიც ძირედით გვაწუხებს, ბიჭები ჯამთელად არიან, რაც შეეხება იმ შეჯიბს, რომელიც მომდევნო უქმეებზე გველოდება პარიზის გრანდსლემია, სადაც სრული გუნდით მივიღებთ მონაწილეობას და იმედია წარმატებულად გამოვლენ ბიჭები, რასაც მაძლევს იმის იმედი, რომ კარგად არიან ბიჭები მომზადებული. ყველა შეკრება კარგად გავიარეთ, მე პირადად კარგად ვარ მომზადებული და თვითონ ბიჭები ოპტიმალურ ფორმაში არიან და ველოდებით სასურველ შედეგს, რა თქმა უნდა. პირველი შეჯიბრი იქნება 2018 წლის პარიზის ტურნირი. შემდეგ უკვე გერმანიის ტურნირისთვის მომზადებით. კარგად გავიარე ფიზიკური მომზადება, ტატამზეც კარგად გავიარე, ყველა შეკრება თითქმის. ვეცდები ყველანაირად რომ ოქროს მედლი დავბრუნდე. სარჩალი მესამე ადგილი ავიღე, იაპონელთან წავაგე ფინალში გასწრელი. ეხლა კარგ ფორმაში ვარ და იმედი მაქვს რომ ჩემპიონი გავხდები. მე ჭიდაობ ევროპის ჩემპიონატს და იმისთვის მომზადებით. პარიზში ძიუდოისტთა ნაკრებს გამგზავრება მსოფლიოს და ევროპის სამგზის ჩემპიონის ავთანდილ ჭრიკიშვილის გარეშე მოუწევს. რაც შეეხება ავთანდილ ჭრიკიშვილს, ამ ეტაპზე შეჯიბზე არ მიიღებს მონაწილეობას, თუმცა მიყვავს ერთობლივ შეკრებაზე, სადაც დაიტვირთება და შემდეგ უკვე როდესაც სრულად იქნება წყობში ჩამდგარი, უკვე შეჯიბრებზეც მიიღებს მონაწილეობას. გასულ წელს საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრებმა პარიზის გრანდსლემზე 1 ვერცხლის და 3 ბრინჯაოს medali მოიპოვა. მომავალი პარიზული გრანდსლემი 10-11 თებერვალს გაიმართება. ამის შემდეგ საქართველოს ნაკრებს ავსტრიის ქალაქ ობერვარჩი ევროპის თასზე გამოსვლა მოუწევს. ზუსტად ერთ კვირაში ძალებს კი გერმანიაში დიუსელდორფის გრანდსლემზე მოსინჯავს. დავით აღმაშენებლის მეფობის სამსახველი ისტორიული წყაროების ასლები 8 თებერვალს გელათის სამონასტრო კომპლექსში გამოიფინება. უნიკალურ გამოფენას ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ამზადებს. ექსპოზიციაზე იმ უნიკალური ხელნაწერების ასლებს წარმოადგენენ, რომლებიც აღმაშენებლის ეპოქის სამწერლობო ტრადიციას და ბაგრატოვანთა სამეფო კარის მიერ გაცემულ დოკუმენტებს მოიცავს. გამოფენის გახსნამდე მოამბი ჟურნალისტმა თათია კუჭუხიძემ ისტორიული ექსპონატების ორიგინალები დაათვალიერა. დაიწერა სიგელი ესე ხელითა სახლიც უხუცესისაითა რომანოზისა ბერისაითა ქორონიკონსა 121-სა. ავჟანდაძეების საგვარეულო სასისხლო სიგელი, როგორც მას ისტორიკოსები უწოდებენ, ქორონიკონის მიხედვით 1422 წელს დაიწერა. ეტრატზე შესრულებულ ხელნაწერში იმ ლეგენდაზეა საუბარი, რომლის მიხედვითაც ამ გვარის წარმომადგენელმა ოდესღაც გელათის ხარაჩოდან ჩამოვარდნილი ჭაბუკი მეფე ირმის რძით გადაარჩინა. ეს არგუმენტი მოყავს იმისათვის, რომ ეს სასისხლო სიგელი რომ დაუმტკიცონ, რამდენად მნიშვნელოვანი საგვარეულოა ეს საგვარეულო, რომ დავით მეფესაც კი ემსახურებოდა. თლიანად და სრული სახით ეს ურთულესი ძეგლია. თარგმნა არსენ იყავთოელმა, როგორც ჩანს, დავით აღმაშენებლის დიდი მხარდაჭერით და მისი კარნახითაც კი შეიძლება ითქვას. ხელნაწერი წიგნი ბერძნულიდან თარგმნილი საეკლესიო კანონმდებლობაა, დიდი რჯულის კანონი, რომელიც დავითის მეფობის პერიოდში მთელს ქრისტიანულ სამყაროში მოქმედებდა. მე-12-13 საუკუნეში თარგმნილ ხელნაწერსთან ერთვის რუის ურბნისის ძეგლის წერის ტექსტი. შემდგომი პერიოდის ჩანართში ყველა ის მნიშვნელოვანი რეფორმაა აღნიშნული, რომელიც ახალგაზრდა მეფემ ეკლესიაში გაატარა. აქ დაახლოებით 18 სხვადასხვა საკანონმდებლო ინიციატივას ეხება ეს კანონები, რომელიც აქ ბოლოში არის დართული და საინტერესოა იმ მხრივ, რომ ამ კრებამ თავისი დებულებები შეიმუშავა აი ამ დიდი სჯულის კანონის დებულებებზე დამყარებით. აი ამ ხელნაწერში
არის დავით აღმაშენებლის საკუთარი ნაწარმოები. გალუბანი სინანულისანი. ეს დავით აღმაშენებლის, ვთქვათ, ერუდიციას და განათლებაზე რასაკვირველია ეს წარმოდგენას გვიქმნის. რამდენიმე ასეული გვერდისგან შემდგარ სქელტანიან კრებულში დავით მეფის სასულიერო ჟანრის ჰიმნოგრაფიული ტექსტია ჩართული. უცნობია ვისი ხელით არის შესრულებული, თუმცა ნუსხურ ხელნაწერში რამდენიმე სხვადასხვა ხელი განირჩევა. დავითის ეპოქა ხელნაწერებში მინიმალურად არის წარმოდგენილი. ბევრი უნიკალური ნიმუში დაკარგულია. აქ წარმოგვიდგება ლირიკოსი პოეტად. სულად მოულოდნელ ამპლუაში. გალუბანი სინანულისანი ეს გახლავთ საერთოდ არის სასულიერო ლირიკის არაჩვეულებრივი ნიმუში. ექსპოზიცია სახელწოდებით დავით აღმაშენებლის მემკვიდრეობა სიმბოლურად მისი ხსენების დღეს 8 თებერვალს გელათის სამონასტრო კომპლექსში გამოიფინება. ორიგინალი ხელნაწერების დიჯიტალურ ასლებთან ერთად ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იქნება დავით აღმაშენებლის უნიკალური ხელნაწერის ასლიც, რომლის ორიგინალიც სინას მთაზე ინახება. ერთი ტივიჯი ყველა სიახლე არის აქტუალი ადევნეთ პირველი არხის ვებგვერდს მომის მთავარი გამოშვება დასრულებულია ხვალამდე გემშვიდობებით. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.